მოგესალმებით. გახლავართ მაია ყვითელაშვილი, ილიაუნის სამართლის სკოლის სამაგისტრო პროგრამის პირველი კურსის სტუდენტი. ჩემი ვიდეო ლექციების თემაა საპროცესო ვადები. ეს რიგით მეორე ვიდეო ლექცია და დღეს შევეხები საპროცესო ვადის დენას. დავიწყებ საპროცესო ვადის გამოთვლით, ანუ საპროცესო მოქმედებათა შესრულების ვადის განსაზღვრით. Საპროცესო ვადის გამოთვლას ეხება საპროცესო კოდექსის მე-60 მუხლი. ამ ნორმის თანახმად საპროცესო მოქმედების შესრულების ვადა განისაზღვრება შემდეგნაირად. ზუსტი კალენდარული თარიღით, იმ გარემოებაზე მითითებით, რომელიც აუცილებლად უნდა დადგეს და დროის მონაკვეთით. დავიწყოთ შესრულების ვადა, როდესაც განისაზღვრება ზუსტი კალენდარული თარიღით. Მაგალითად, ზუსტი კალენდარული თარიღით უნდა განისაზღვროს ადგილზე დათვალიერების დღე. ზუსტი კალენდარული თარიღით ვადის განსაზღვრა აუცილებელია საქმის განხილვის გადადების შემთხვევაშიც, ვინაიდან ასეთ დროს სასამართლო ვალდებულია დანიშნოს ახალი სასამართლოს ხდომის, ანუ საქმის განხილვის დღე იმ დროის გათვალისწინებით, რაც აუცილებელია საქმის მონაწილეთა სასამართლოში დაბარებისათვის, ან მწკიცებულებათა გამოთხოვისათვის. Მოცემულ შემთხვევაში ზუსტ კალენდარულ თარიღზე მიუთითებლობა მოქმედი კანონმდებლობის დარღვევა იქნებოდა, რომლის თანახმადაც სამოქალაქო საქმის განხილვა სასამართლოს ხდომაზე ხდება იმ სავალდებულო პირობით, რომ საქმის განხილვის გადადებისას ახალი ხდომის დროისა და ადგილის შესახებ სავალდებულოა საქმის მონაწილეთათვის შეტყობინება, რასაც მოიაზრებს სამოქალაქო საპროცესო კოდექსის 216 მუხლის მესამე ნაწილი. შემდეგ გვაქვს ვადის განსაზღვრა იმ გარემოებაზე მითითებით, რომელიც აუცილებლად უნდა დადგეს. მაგალითად, შეგებებული სარჩელი შეიძლება წარდგენილ იქნეს სარჩელის ასლის ჩაბარების დღიდან საქმის ზეპირი განხილვისათვის წინასწარი მომზადების დამთავრებამდე. ასევე ასეთია საქმის წარმოების შეჩერების საპროცესო ვადები, კერძოდ კი სასამართლო შეაჩერებს საქმის წარმოებას საპროცესო კოდექსის 269-მე, 240-მე, 281-მე მუხლების შესაბამისად მანამდე, ვიდრე არ იქნება აცილებული საქმის წარმოების შეჩერების გამომწვევი ფაქტორები, ანუ მიზეზები, ან ვიდრე არ დადგება კანონით გათვალისწინებული სხვა გარემოებები. ვთქვათ, საქმის წარმოება შეჩერდეს მანამდე, ვიდრე დადგინდება უფლება მონაცვლე, რომელიც თვითონ გადაწყვეტს უფლება მონაცვლეთ პროცესში შესვლის საკითხს და ასე შემდეგ. შემდეგია, როდესაც ვადა განისაზღვრება დროის მონაკვეთით. ამ შემთხვევაში მოქმედება შეიძლება შესრულდეს დროის მთელი მონაკვეთის განმავლობაში, კერძოდ დღის, თვის ან წლის განმავლობაში. მაგალითად, დღეთ იანგარიშება ის საპროცესო ვადა, რომელიც მითითებულია საპროცესო კოდექსის 291 მუხლში, სადაც მითითებულია, რომ შენიშვნების ხდომის ოქმის მიმართ შეიძლება წარდგენილ იქნეს 3 დღის განმავლობაში ხდომის ოქმზე ხელმოწერის შემდეგ. თვეებით საანგარიშებელი ვადა გათვალისწინებულია საპროცესო კოდექსის 426 მუხლში. აქ აღნიშნულია, რომ განცხადება გადაწყვეტილების ბათილად ცნობისა და ახლად აღმოჩენილ გარემოებათა გამო საქმის წარმოების განახლების შესახებ შეტანილი უნდა იყოს 1 თვის განმავლობაში იმ დღიდან, როცა მხარისათვის ცნობილი გახდა ამ გარემოებათა გამო საქმის წარმოების განახლების საფუძვლების არსებობა. წლებით იანგარიშება მაგალითად საახსრულებო საბუთის აღსასრულებლად წარდგენის ვადები და სხვა. მე-60 მუხლის მეორე ნაწილის შესაბამისად წლებით, თვეებით ან დღეებით გამოსათვლელი საპროცესო ვადის დენა იწყება იმ კალენდარული თარიღის ან იმ მოვლენის დადგომის შემდგომი დღიდან, რომლითაც განსაზღვრულია მისი დასაწყისი. აქედან გამომდინარე კი, მაგალითად, სამოქალაქო საქმის განხილვის ვადა გამოითვლება არასასარჩელო განცხადების წარმოებაში მიღების მომენტიდან, ანუ დღიდან, არამედ სასარჩელო განცხადების წარმოებაში მიღების შემდეგი მომდევნო დღიდან, ანუ შესაბამისი განჩინების გამოტანის დღე სათვალავში არ შედის, ისე როგორც საერთოდ არ შედის ანგარიში არც ერთი ის გარემოება, რომლის შემდეგ ვადა იწყება, ანუ რომლითაც
განსაზღვრულია ვადის დასაწყისი. Аналогиურია ცალკეულ საპროცესო მოქმედებათა შესრულების ვადების გამოთვლის წესი. Имазе дроулат არის თუ არა შესრულებული, ესა თუ ის საპროცესო მოქმედება დამოკიდებულია კონკრეტული სამართლებრივი შედეგების დადგომა ან მოქმედებათა შესრულებით დაინტერესებული პირთათვის სამართლებრივი ინტერესების არსებობა. Სწორედ ამიტომ პრაქტიკული თვალსაზრისით განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს საპროცესო ვადის დამთავრების არა მხოლოდ დღისა და თარიღის განსაზღვრას, არამედ მნიშვნელობა აქვს დღეღამის დროსაც, რომლის დადგომამდე შესაბამისი მოქმედება ითვლება დროულად შესრულებულად. ამიტომ პრაქტიკული თვალსაზრისით მნიშვნელოვანია, რომ ბოლო დღეს ვადა მთავრდება ვადის უკანასკნელი დღის 24 საათზე. Ვადის უკანასკნელი დღე იცვლება ღამის 12 საათამდე. ანუ საპროცესო მოქმედება ითვლება ვადაში შესრულებულად, თუ ის შესრულებულია უკანასკნელი დღის 24 საათამდე. ახლა კი განვავრცოთ საპროცესო ვადის დამთავრების თემა. ამა თუ იმ საპროცესო მოქმედების შეუსრულებლობა კანონით ან სასამართლოს მიერ განსაზღვრულ ვადაში იწვევს ამ მოქმედების მოგვიანებით შესრულებაზე უფლების დაკარგვას. ამიტომ ძალიან დიდი პრაქტიკული მნიშვნელობა აქვს ზუსტად ცოდნას, თუ საიდან იწყება ვადის ათვლა და მისი დამთავრება. სამოქალაქო საპროცესო კანონმდებლობა განსაზღვრავს წლებით და თვეებით გამოსათვლელი ვადის დამთავრების ერთიან წელს. კერძოდ, წლებით გამოსათვლელი ვადა მთავრდება ვადის უკანასკნელი წლის შესაბამის თვესა და რიცხვში. მაგალითად, 426 მუხლის თანახმად განცხადება გადაწყვეტილების ბათილად ცნობისა და ახლად აღმოჩენილ გარემოებათა გამო საქმის წარმოების განახლების შესახებ შეტანილ უნდა იქნეს გადაწყვეტილების კანონიერ ძალაში შესვლიდან 5 წლის განმავლობაში. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ გადაწყვეტილება შევიდა კანონიერ ძალაში 2009 წლის 1 სექტემბერს, მაშინ 5-წლიანი ვადის ათვლა მესამე მუხლის მეორე ნაწილის თანახმად დაიწყება 2 სექტემბრიდან და დამთავრდება 2014 წლის 2 სექტემბერს.